და პარტნიორი კოჩარ ვარდნაში კარგია. კვარაცხელია ორი ფეხბურთელი ფეხებს შორის გაუძინა ბურთი ნინუაზე ითამაშა. დინამოელთა შეტევა, გავიდა ეს პასი დარტყმა და რა ბურთი მოიგერია ახლა სარკაუსკასმა. კიდე შაწოდება. კარგი შაწოდება გამოვიდა აქ, ალბათ მეკარე ითამაშებს. არა, კურტიჩი არის! არის 1-0 დინამო თბილისი დაწინაურდა. რა ბურთი მოიგერია ცოტა ხნის წინ ჟალგირისის მეკარემ და ახლა და რაც შეიძლება ცოტა ძლიერია ეს პასი. არა, გავიდა უნდა გაიტანოს. საიდან გამოიტანა და დამატება! 2-0 2-0. კიდევ ერთი შანსი მიეცა ბრაზილიელ ლეო სანტოსს და ამჯერად მოახერხა. შესანიშნავი პასი გამოვიდა. აქ მოიგერია და როგორ შეცდომას უშვებს, რას აკეთებს ფრანკე? როგორ იცილებდა ბურთს ფრანკე პირდაპირ. აქ ეხა გამართლების ელემენტიც იყო. ნინუა დარტყა, ისევ ხარიხა დამატება! 3-0! 3-0, მე მგონი ეს ბურთი ითვლება და არანაირი თამაშგარე მდგომარეობა. 3-0 30 წუთზე დინამო თბილისის სასარგებლოდ. მოკლედ ბურთის გამოტანა არ და საკუთარ საჯარიმოში ნინუას დარტყმა იყო შესანიშნავი. ისევ ხარიხა და მარტო დატოვებული უგრეხელიძე.